ბრიუსელში მედია-კავშირ ობიექტივის წარმომადგენლები ჟურნალისტთა საერთაშორისო ფედერაციისა და სხვა საერთაშორისო ადამიანის უფლებათა დამცველი ორგანიზაციების წარმომადგენლებს შეხვდნენ და საქართველოში მედიის უფლებების შელახვასთან დაკავშირებით დაწვრილებითი ინფორმაცია მიაწოდეს. ობიექტივის მიერ მიწოდებულ რაპორტში კონკრეტული ფაქტები იყო ასახული. გლობალტივისა და მაესტროს ანტენების დაყადაღება, ინფოცხრის ჟურნალისტების ცემა და საქმიანობაში ხელი შეშლა. ჟურნალისტ საბა წიწიკაშვილის ცემა და ობიექტივის წამყვანის მერაბ ჭიტაშვილის უკანონო დაპატიმრება და დასამართლება. ჩვენ გვითხრეს ჟურნალისტთა საერთაშორისო ფედერაციის წარმომადგენლებმა, რომ ისინი არიან შოკში, გამომდინარე იქიდან, რასაც უყურებენ ეკრანზე, იმიტომ რომ ჩვენ ვაჩვენეთ ეს ფაქტები, ჟურნალისტთა ცემის ფაქტები ინტერნეტის საშუალებით და ასევე მივაწოდეთ ფოტო და ვიდეო და აუდიო მასალა. და ყველაფერი ეს მიგვანიშნებს იმაზე, რომ საჭიროა მუშაობის გააქტიურება საერთაშორისო ჟურნალისტურ სტრუქტურებში, ისე რომ მათ ქონდეთ ადეკვატური ინფორმაცია.